მოგესალმებით დღევანდელ ლაივ ლექციას თემაზე თიენანმენის მოედნის მშენებლობა, ძეგლები და საჯარო სივრცის შექმნას გაუძღვება ახალგაზრდა სინოლოგი და საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი, ძალიან საყვარელი გოგონა ნორა გამყრელიძე. ნორა. მშენებლობა ამ საინტერესო წამოწყებისთვის, რასაც სინო საუბრები ჰქვია და იმედი მაქვს, რომ დღევანდელი თემაც საინტერესო იქნება ფართო აუდიტორიისთვის. ეს თემა თიენანმენის მოედნის მშენებლობა, ძეგლები და საჯარო სივრცის შექმნა პირველად უბრალოდ ამ თემის მიმართ ინტერესი გამიჩნდა მაშინ, როდესაც ხელში ჩამივარდა ძალიან საინტერესო ჩინელი ხელოვნების ისტორიკოსის და ჩიკაგოს უნივერსიტეტის პროფესორის უხუნგის ავტობიოგრაფიული ისტორიული ციკლი Remaking Beijing, ინგლისურად ასე ქვია, რომელიც ძალიან კარგად აჩვენებს, როგორ არის თანამედროვე თიენანმენის მოედანი პროდუქტი ორი განსხვავებული, თუმცა ერთმანეთთან მჭიდროდ დაკავშირებული სივრცითი ტრადიციებისა. მოედნის სიმბოლური გეოგრაფია ნათელი მაგალითია იმისა, თუ როგორ შეიძლება იყოს შერწყმული ისტორიული მოვლენები ძეგლებთან. ჩვენთვის საქართველოში თიენანმენის მოედნის სახელი განსაკუთრებით ასოციაციურად დაკავშირებული არის დემონსტრაციებთან და ალბათ ცოტა ვიცის როგორი მნიშვნელოვანი და საინტერესო ისტორია აქვს ამ მოედანს. დღეს საუბარს ორ ნაწილად დავყავთ. პირველი 1959 წლამდე მაშინ, როდესაც თიენანმენი იქმნებოდა და ვითარდებოდა დახურული საიმპერატორო სივრციდან საჯარო სივრცემდე, informing apprentice reference გვაქვს. და მეორე ნაწილი, რომელიც უბრალოდ 59 წლიდან მეორე ეტაპი, როდესაც informing განვითარდა რაფორმითაც დღეს უკვე ის გვაქვს. ეს უკვე თანამედროვე თიენანმენის მოედანი არის. თიენანმენის მოედანი ჩინურიდან ქართულად თიენანმენ გვანჩან, შეგვიძლია ვთარგმნოთ როგორც ციური სიმშვიდის კარიბჭის მოედანი, ინგლისურად ხშირად შეხვდებით როგორც Square of Gate of Heavenly Peace. ასეთი სახელით და არის მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი საჯარო სივრცე, რომელიც პეკინის ისტორიული ჩრდილოეთი და სამხრეთი ღერძების ცენტრში მდებარეობს. ამ ცენტრის გავლის ასევე გავლით აქცალ ქალაქსა და ცის ტაძარსაც. ახლა ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ თავიდანვე ვთქვათ, რას ნიშნავს საჯარო სივრცე ჩინეთში და რას ნიშნავს, ასე ვთქვათ, ჩვენ რას ნიშნავს, რას გულისხმობთ უბრალოდ ძეგლებში ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ჩინეთში ისევე როგორც ზოგადად ბევრ ქვეყანაში მოედნებს მეტნაკლებად პოლიტიკური დატვირთვა აქვს. ასეთი მასშტაბის ან უფრო ნაკლებად დიდი მოედნებს და სხვადასხვა ფორმის მოედნებსაც შევხვდებით არა მხოლოდ პეკინში და ასეთი ქალაქებში, არამედ საშუალო და პატარა ზომის ქალაქებშიც. მათ შორის შეგვიძლია ვთქვათ, რომ სოფლებში და მცირე ზომის დასახლებებშიც. და რატომ არის მნიშვნელოვანი? მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ჩინეთში ეს სივრცეები აღიქმება ლიდერებისა და მოსახლეობის გარკვეული ტიპის ინტერაქციისთვის მნიშვნელოვან ადგილად და ასევე ეს სივრცე საჯარო შეკრებებისთვის შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვან ელემენტად მიიაზრება. მოედნები ასევე გამოიყენება სხვადასხვა დანიშნულებით, განსაკუთრებით კი სადღესასწაულო აღლუმების გასამართად და ახლა ჩვენ სლაიდზეც ვნახავთ, ეს არის თიენანმენის ხედი, უკვე თიენანმენის კარიბჭიდან პანორამული ხედი არის და დღევანდელი უკვე განლაგება კარგად ჩანს, მოგვიანებით ამასაც უკეთ განვავრცობ. აქ ხედავთ აი თიენანმენის სადღესასწაულო ასე ვთქვათ ღონისძიებები, ეს არის მაგალითად 1 ოქტომბრის ასე ვთქვათ ეროვნული დღის აღსანიშნავი ასე ვთქვათ ფოტო, ღონისძიებასთან დაკავშირებული. იგივე შინაარსის ფოტო გვაქვს აქ. ძინსაუბრინი, რომელიც 1 ოქტომბერს 1990 წელს მოედანზე შეხვდა ასე ვთქვათ მოსახლეობას და დღეს უკვე სიძინი, რომელიც აქტიურად
მსგავსი ტიპის ღონისძიებებში თიენანმენის მოედანზე იღებს ხოლმე მონაწილეობას. ეს არის თანამედროვე სახის თიენანმენი, თუმცა სანამ გადავალთ, ანუ როგორ შეიქმნა აქამდე როგორ მოვედით, ვიტყვი რომ ძეგლებს როდესაც ვსაუბრობთ, ჩემთვის ძეგლები აღიქმება როგორც მეხსიერების შეგვიძლია ვთქვათ შერჩევითი საშუალებები, ისინი უფრო დიდწილად აცოცხლებენ და გვამახსოვრებენ მოვლენებს, საგნებს და მათ შორის ადამიანებსაც, მაგალითად ლონდონში შეგვიძლია ესე ვთქვათ მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ, შეიძლება შევხვდეთ პირველი მსოფლიო ომის დროს ცხოველების, ასე ვთქვათ, პირველი მსოფლიო ომის მონაწილე ცხოველების ძეგლებსაც კი, რაც თავის მხრივ რა თქმა უნდა კარგი ესეთი ჟესტია, რომ გავიხსენოთ და დავემახსოვროთ არაერთი საინტერესო მოვლენა. ჩვენ შემთხვევაში თიენანმენის ძეგლების და ზოგადად არქიტექტურული კომპლექსის შესწავლა სწორედად გვაჩვენებს იმას, რომ დროთა განმავლობაში ძეგლების თავდაპირველი მნიშვნელობა იცვლებოდა და შეგვიძლია დავინახოთ, როგორ იცვლებოდა ეს მნიშვნელობა. იმისთვის, რომ თანამედროვე ჩინეთის და პეკინის ცენტრი გამხდარიყო, თიენანმენის მოედანმა თავად განიცადა არაერთგვაროვანი ცვლილება დახურული საიმპერატორო სივრციდან საჯარო სივრცემდე. რაღაც პერიოდი უდიდესი საჯარო სივრცეც იყო, მაგრამ ბოლო პერიოდში ერთ-ერთი დიდი საჯარო სივრცე გახდა. სივრცემდე, რომელიც პოლიტიკური საქმიანობის და ვიზუალური გამოხატვის მნიშვნელოვან ადგილად რჩება დღემდე. წინა ჩართვაზე მახსოვს ანუკამ აღნიშნა, რომ თიენანმენის მოედანზე თანამედროვე ჩინელი ხელოვანები და ფოტოგრაფებიც მათ შორის თავიანთ შემოქმედებას გამოფენენ ხოლმე და სწორედ ეს დატვირთვაც შეიძინა თანამედროვე თიენანმენის მოედანმა. ეხლა გადავიდეთ იმაზე განვაგრძელოთ ჩვენ საუბარი, რა ფორმით განვითარდა კარიბჭიდან განვითარდა კარიბჭიდან ეს მოედანი იმ ფორმამდე, როგორიც 1959 წლამდე ჩვენ გვაქვს. თიენანმენი თავდაპირველად აშენდა მინგის დინასტიის დროს. ეს არის 1368-1654 წლები და მოგვიანებით ცინგის უკანასკნელი იმპერიის 1644-1911 წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, რეკონსტრუქცია განიცადა. როგორც თვითონ სახელი თიენანმენ გვიჩვენებს, ეს იყო რაღაცის შესასვლელი კარიბჭე და ეს რაღაცა იყო საიმპერატორო ქალაქი, რომელიც უკავშირდებოდა აკრძალულ ქალაქს. თავდაპირველად სწორედ ეს მნიშვნელობა, კარიბჭე კოშკის მნიშვნელობა ჰქონდა თიენანმენს და ზუსტად ეს ძალიან კარგად აღწერს მის ფუნქციას და სიმბოლიზმს, რაც შემდგომში განვითარდა ფართო, ასე ვთქვათ, არქიტექტურულ კომპლექსში, რომელსაც შეგვიძლია დღეს უკვე პეკინის უწოდოთ. ტრადიციულად ჩინეთში დედაქალაქის არქიტექტურისთვის ძირითადი მახასიათებელი იყო კარიბჭეების და კედლების არსებობა. აქ ვნახავთ მოგვიანებით განახებთ, როგორ იყოფოდა შიდა და გარე ქალაქი ერთმანეთისაგან. ეს გარკვეულწილად აქაც ფოტოზეც ვხედავთ, რომ კედლები და ასე ვთქვათ, შუაში კარიბჭეც გვაქვს აქ. ეს ჩემი აზრით ერთის მხრივ გვაძლევდა უფრო პრივატულ და შეიძლება ვთქვათ, ჩაკეტილ სივრცესაც კი და მეორეს მხრივ კარიბჭეს ჰქონდა განსხვავებული ფუნქცია. ეს იყო, ასე ვთქვათ, დამაკავშირებელი სხვადასხვა უწყვეტად აკავშირებდა სხვადასხვა სივრცეებს. როგორც უაღწერს, დავესწრებ იმას და ვიტყვი, რომ თიენანმენის მოედანი, ეს მთელი აივნები და მთლიანად კომპლექსი, რომელიც ახლა შუაში აიგრჩანს, იყო ძველი თიენანმენის მოედნის T-ფორმის შემადგენელი ნაწილი, რომელიც დროთა განმავლობაში დინასტიის დროინდელი ფოტო, ის იყო მინგის და ეს არის ცინგის დინასტიის ფოტო უკაცრავად და მას შემდეგ, რაც მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა მე-20 საუკუნის დასაწყისში, ეს სივრცე ხელმისაწვდომი გახდა რიგითი მოსახლეობისთვისაც.
მე-20 საუკუნის დასაწყისში ნაციონალური მთავრობის გადაწყვეტილების შედეგად პეკინში დაიწყო საჯარო სივრცეების მშენებლობა. აქ ჩემი აზრით კარგად ეხმიანება ამ პროცესს გერმანელი ფილოსოფიის, პოლიტოლოგის და სოციოლოგიის ფრანკფურტის სკოლის მნიშვნელოვანი წარმომადგენლის ჰაბერმასის არგუმენტი, რომ საჯარო სივრცე არის ნორმატიული არენა, სადაც ხალხი არის ორგანიზებული და ისინი არიან წარმოდგენილი იმ ფორმით, რომ შეიძლება, როდესაც ესეთ მნიშვნელოვანი ინსტიტუტებს ექნებათ სურვილი და მიიღებენ გადაწყვეტილებას, ეს სივრცეები სარეკრეაციო ზონებად გადააქციონ და შეზღუდონ ამ ხალხის მონაწილეობა ამ სივრცეებში. ჩინეთში ეს პროცესი დაიწყო მას შემდეგ, რაც 1912 წლის 12 თებერვალს უკანასკნელი იმპერატორის პუის, ასე ვთქვათ, ედიქტი გამოცხადდა თიენანმენის კარიბჭიდან და სწორედ მაშინ მოხდა ეს არგუმენტი კარგად ეხმიანება, მაშინ მოკლედ მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ დატვირთვა მოედნის შეეცვალათ და უკვე რიგით მოსახლეობისთვისაც გამხდარიყო ხელმისაწვდომი. პირველი მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც ცინგის დინასტიის შემდეგ ამ მოედანმა რესპუბლიკის დროს განიცადა, იყო ის, რომ აი ტეფორმის, ასე ვხედავთ ჩვენ მარცხენა მხარეს ეს აღმოსავლეთ და დასავლეთ ჩანანის კედლები განადგურდა, უпростоრად დემონტაჟი მოხდა მათი და თიენანმენის წინ არსებული სივრცე, რომელიც მანამდე ხელმისაწვდომი არ იყო რიგითი მოსახლეობისთვის, ახლა იმდენად ხელმისაწვდომი გახდა, რომ მაგალითად დასავლეთიდან აღმოსავლეთით მიმავალ ადამიანს ჰქონდა საშუალება ეს სივრცე გადაეკვეთა და თავისი თვალით ენახა თიენანმენის კარიბჭე, რომელიც მანამდე მხოლოდ იმპერატორის, ასე ვთქვათ, იმპერატორის შესასვლელ ფუნქციას ატარებდა. პირველი მნიშვნელოვანი ტრანსფორმაცია ზოგადად, რომელიც რესპუბლიკის დროს განიცადა აი ამ სივრცემ, აგერ ვხედავთ, რომ ეს იყო ეს წითელი, რაც არის, ეს ყვითელი ხაზი, ეს არის, აი რაც თქვი, ეს ხაზი, ცენტრალური ხაზი, რომელიც გადიოდა იმპერატორის ქალაქსა და აკრძალულ ქალაქში შედიოდა და მის წინ იყო ეს თიენანმენი, ასე ოთხკუთხედი წითელი ფორმა, აგერ ვაჩვენოთ, თიენანმენის კარიბჭე, რომელიც აკავშირებდა ამ ორ სივრცეს ერთმანეთთან და ეს კედლები, რომლებიც ყოფდა შიდა და გარე ქალაქებს ერთმანეთისგან 1917 წლიდან დაახლოებით 10 დეკადის განმავლობაში მიმდინარეობდა ეს ცვლილებები. და ნელ-ნელა უკვე პეკინის რუკამაც განსხვავებული სახე მიიღო, უკვე აღარ გვაქვს ეს ტრადიციული, ასე ვთქვათ, დაყოფა სხვადასხვა ქალაქის, შიდა და გარე ქალაქს გულისხმობ. და შესაბამისად ამ ცვლილებებმაც გავლენა მოახდინა თვითონ თიენანმენის კარიბჭის ფუნქციაზეც, ის აღარ იყო უკვე იმ სიმბოლური დატვირთვით, რაც მაგალითად იმპერიის დროს იყო. ეს ფოტოები გვაჩვენებთ ჩვენ ზუსტად აი იმ გზას, რაც წერან ვაჩვენებთ, ეს არის წინა ხაზი, რომელსაც დღეს რა თქმა უნდა განსხვავებული ფუნქცია აქვს. აქ არის 1901 წლის ფოტო, როდესაც იმპერატორი ბრუნდება ქალაქში და აი აქ უკვე თიენანმენის კარიბჭის გავლით შედის საიმპერატორო ქალაქში. ახლა შემდეგი ნაწილი თავდაპირველად სანამ უბრალოდ შემდეგ ნაწილზე გადავიდოდე, ვიტყოდი, რომ მიუხედავად იმისა, რომ იმპერიის დროს თიენანმენს ჰქონდა ეს ფუნქცია, როგორც შესასვლელი წინა კარიბჭე იყო, მოგვიანებით რაღაც ეტაპზე მან შეიძინა სადღესასწაულო, ასე ვთქვათ, აღლუმების და უბრალოდ შეკრებების ფუნქციაც. მის წინ ისეთი მნიშვნელოვანი ღონისძიებები იმართებოდა, როგორიც არის მაგალითად იმპერატორად შემკობა ან იმპერატორის მემკვიდრის დაბადება და აი ეს ერთ-ერთი ძველი ფოტო სწორედ ამ ფაქტს აჩვენებს. აი ეს არის წერან საუბრობდი შიდა და გარე ქალაქები დაახლოებით ესეთი ფორმის იყო პეკინი იმპერიის დროს და სწორედ რესპუბლიკის დროს დაიწყო მისი ცვლილება. ერთი ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი, აი ესეც უკვე რესპუბლიკის დროს არის, უკვე ხედავთ როგორ აქვს მაგალითად ჩვეულებრივ ფეხით მოსიარულეებს წვდომა ამ ტერიტორიაზე, ხედავთ რიქშოებს, რაც აქამდე
ამამდე რესპუბლიკის პერიოდამდე შეუძლებელი იყო რომ გვენახა ამ ტერიტორიაზე. ახლა ესეთი მნიშვნელოვანი ცვლილებებზე რომ ვისაუბროთ, რაც მოხდა რესპუბლიკის დროს, გახდათ ის, რომ გარდა იმისა, რომ დაიწყო ამ კედლების და კარიბჭეების ასე ვთქვათ დემონტაჟი, ასევე იცვლებოდა დატვირთვა ბევრი მის გარშემო არსებული სივრცის. აი მაგალითისთვის რომ ავიღოთ, ხედავთ აგერ შვეიციანი, რომელიც შეგვიძლია ვთქვათ ქართულად სახელმწიფო საკურთხეველი, ასე ვთქვათ, ინგლისურად state altar არის ესეთი სახელით ცნობილი და მეორე მხარეს Imperial Ancestral Temple, ჩინურად არის თაინიაო, ქართულად შეგვიძლია ვთარგმნოთ როგორც საიმპერატორო წინაპრების ტაძარი და აი ამ ორმა სივრცემ რესპუბლიკის დროს მიიღო ახალი დატვირთვა, მიიღო ახალი ფუნქცია იტვირთა 1914 წელს უკვე შვეიციანი, რომელსაც ხედავთ ჩვენ მარცხენა მხარეს, გადაკეტა პირველ პარკად, ცენტრალურ პარკად პეკინის და 1929 წელს მეორე სივრცეც, აი ეს სივრცეც, თაინიაოს სივრცეც გადაკეთდა ასევე მშვიდობის პარკად, რაც დღეს უკვე ძალიან ესე ვთქვათ მნიშვნელოვან შემადგენელ ელემენტს წარმოადგენს ამ სივრცის. ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ 1925 წლიდან აი ეს სივრცე, რომელსაც აკრძალული ქალაქი და საიმპერატორო ქალაქი მოიცავდა, ერთ მთლიან სივრცედ გადაკეთდა და ინგლისურად როგორც ეძახიან ფალას მუზეუმი, ქართულად იქნება დაახლოებით სასახლის მუზეუმი. აი ამ სივრცის ერთი მთლიანი ნაწილი გახდა. თუმცა თიენანმენის კარიბჭე არც ერთი ამ სივრცის შემადგენელი ნაწილი არ გამხდარა, მან შეიძინა რაღაცა გარკვეული ფუნქცია, ახალი ფუნქცია და ეხლა ვნახავთ რა ფუნქცია შეიძინა თიენანმენის კარიბჭემ აი ამ ცვლილებების შემდეგ. თიენანმენის მოედანი და მის წინ არსებული სივრცე, რომელსაც მისგან აქვს, ანუ თიენანმენის კარიბჭისგან აქვს ეს სახელი თიენანმენის მოედანი, 1911 წლიდან განსხვავებული სივრცის ფუნქციით გვევლინება, რა თქმა უნდა, იყო გარკვეულწილად რაღაც პერიოდის განმავლობაში პოლიტიკური გამოსვლებისთვისაც გამოყენებული მე-20 საუკუნის მეორე ნახევარშიც, მაგრამ ამის გარდა მას აქვს ისეთი მნიშვნელოვანი ფუნქცია, როგორიც არის სახალხო რესპუბლიკის დაარსების გამოცხადების ადგილი. 1959 წელს, როდესაც მაო ძედუნი, ეს არის დღევანდელი ფორმის თიენანმენი, 1959 წლიდან ფაქტია, რომ მნიშვნელოვანი ცვლილებები განიცადა. 1959 წლის 1 ოქტომბერს, როდესაც მაო ძედუნმა თიენანმენის კარიბჭიდან გამოაცხადა სახალხო რესპუბლიკის დაარსება, თიენანმენის მოედანმაც, კარიბჭემაც და მის ირგვლივ არსებულმა ძეგლებმაც ახალი კოლექტიური მეხსიერება შეგვიქმნა ჩინეთში და ამ სივრცესაც ცხადია განსხვავებული სიმბოლიზმის შემატა. ის 1000-ით ადამიანი, რომელიც აი აქ შეიკრიბა 59 წელს, თავისი თვალით ხედავდა, რომ აი ეს ერთის მხრივ ადრე მათთვის მიუწვდომელი და ჩაკეტილი საიმპერატორო სივრცე გარკვეულწილად ხელმისაწვდომი იყო მათთვის და თვითონვე გახდნენ აი ამ სივრცის და მოვლენების, ისეთი მოვლენის, როგორც სახალხო რესპუბლიკის შექმნა იყო, თანამონაწილეები. 59 წლის შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ იქამდეც ხდებოდა თიენანმენის რეკონსტრუქცია და იცვლებოდა გარკვეული ფორმით, 59 წლის შემდეგ მაოს სურდა შეექმნა ისეთი დიდი სივრცე, რომელიც დაიტევდა დაახლოებით მილიარდამდე ადამიანს. მიუხედავად მისი სურვილისა, რაღაც ეტაპამდე ეს შეუძლებელი იყო, თავიდან დაახლოებით 70,000 ადამიანს იტევდა ეს სივრცე და მნიშვნელოვანი მომენტი, რაც მაო სურდა, რომ მიეღწია ამ მოედანზე, იყო ის, რომ შექმნა ისეთი სივრცე, რომელიც არა მხოლოდ პატრიოტიზმს გამოხატავდა, არამედ ნათელი, ასე ვთქვათ, სიმბოლური გამოხატულება იქნებოდა თვითონ კომუნისტური პარტიის იდეოლოგიის და მათი პოლიტიკის. მოედნის სტრუქტურა ფართოვდება და იცვლება განსაკუთრებით და აქტიურ ფაზაში შედის 1950-დან 1960 წლამდე აი შუალედში. ეს პროცესი ორ ძირითად ნაწილად მიმდინარეობს
მდებარეობს და 1952 წლიდან აი ეს მაოს ფოტოები გვაქვს ამ 59 წლის 1 ოქტომბრიდან. რაც შეეხება ხო აი ცვლილებების ეტაპს 52 წლიდან პირველი ცვლილებების ეტაპი, როდესაც მარჯვენა და მარცხენა ჩანანის კარიბჭეების საერთოდ დაინგრა და 1955 წლიდან, როდესაც თვითონ ეს ჩანანის გამზირი ფართოვდებოდა და იმ ხელა მასშტაბზე გააფართოვეს, რომ 32-დან მაგალითად 52 მეტრამდე შეიცვალა. სახალხო რესპუბლიკის დაარსების 10 წლის ღონისძიებისადმი მიძღვნილ შეკრებისთვის თიენანმენის არსებული ზოგადად სექცია სივრცე რაც იყო 80 მეტრამდე გაიზარდა, ანუ რაც ძალიან დიდი ცვლილება იყო რეალურად რესპუბლიკის პერიოდის შემდეგაც. იმავე წელს, თქვათ აი ამ გზას, რომელიც თიენანმენის წინ გადის, მოედნის სიგრძემაც მოიმატა 40 კილომეტრამდე და საინტერესოა ის ფაქტი, რომ პეკინის რუკაზე თითქმის გამყრელი არის აი ეს იმპერიული ძველი კედლები და კარიბჭეები, გარდა ერთისა, რომელიც უკვე რამდენჯერმე აღნიშნა, ეს იყო თიენანმენის კარიბჭე. მას სურდა, რომ პეკინი რევოლუციურ ქალაქად ექცია და ბუნებრივია რევოლუციურ ქალაქად გადაქცევა შეუძლებელი იყო ასეთი მსგავსი ტიპის მნიშვნელოვანი ცვლილებების გარეშე. აი ეს ტექფორმა, რომელიც თავში ვნახეთ, ეს გაფართოვდა ეს სივრცეც და გარდა ამისა, მნიშვნელოვანი ცვლილებაც ის იყო 59 წელს, რომ თიენანმენის კარიბჭეზე იქამდე ჩანგაიშის პორტრეტი ეხატა, ეკიდა მაოს სპეციალურად დახატული პორტრეტი დაიკიდა, რაც გარკვეულწილად იდენტობასაც გვაჩვენებს მაოსი ამ თიენანმენის კარიბჭესთან, რომელიც აღქმული იყო როგორც ახალი ჩინეთის დაბადების ადგილად და თითქოს გაუთანაბდა მაოც აი ამ იდეას და ორივე ერთად წარმოგვიდგა 1959 წლიდან, მიუხედავად იმისა, რომ არაერთი ცვლილება განიცადა თვითონ კარიბჭემაც თქვათ მისი რეკონსტრუქცია ხდებოდა, მაოს პორტრეტიც რამდენჯერმე შეიცვალა, თუმცა ისინი არასდროს დაშორებიან ერთმანეთს. 1976 წელს მაშინ როდესაც მაო გარდაიცვალა, ესეც ძალიან ისეთი ნიშანდობლივი ფაქტია, რომ სწორედ თიენანმენის კარიბჭის წინ მოხდა მაოს ეს ცერემონიალი, აქ გაიმართა და არც ერთი ლიდერი თიენანმენის კარიბჭეზე არ ასულა, პირიქით ისინი აი სპეციალურად შექმნილ სივრცეზე იყვნენ და ფაქტობრივად აი ამ პერიოდის განმავლობაში ერთადერთი დღე იყო, როდესაც მთელი მოედანი დუმილმა მოიცვა და ესეც ძალიან ისეთი სიმბოლური ფაქტია ჩემი აზრით. წეგან ვახსენე, რომ მაოს სურდა აი ამ სივრცის ისეთი მასშტაბით გაზრდა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დატეულიყო. მისი ასე ვთქვათ ფრაზაც არის შემორჩენილი, რომ მას სურდა ახალი მოედნის მშენებლობა და ციტირებ, დიდი საიმისოდ, რომ 1 მილიარდი ადამიანი შეკრებილიყო. მიუხედავად იმისა, რომ მისი გარდაცვალების შემდეგ 600,000 ადამიანამდე გაიზარდა ეს მასშტაბი, ანუ იტევდა 600,000 ადამიანს, ძალიან ესეთი სამწუხარომისთვის ეს ოცნება არ შესრულდა. დაახლოებით მილიონამდე ადამიანის დატევა შეუძლია ამ სივრცეს. ახალი მოედნის მშენებლობის პროცესში ბუნებრივია, რომ თიენანმენის მოედანის გარშემო არსებული ეს არქიტექტურული სისტემა რაღაცნაირად ირღვეოდა, იმიტომ რომ ბევრი შენობის დემონტაჟი მოხდა, რომელიც ძალიან რთული პროცესი აღმოჩნდა, იმიტომ რომ მაშინაც პეკინი მჭიდროდ დასახლებული გახდათ, დაახლოებით 3 დეკადის განმავლობაში ხდებოდა ჯერ კიდევ იმპერიის დროინდელი შემორჩენილი შენობების, იგივე თქვათ ხელოვნური მდინარეების, კედლების, ამ მდინარეებზე არსებული თქვათ ხიდების და სხვა ისეთი დამახასიათებელი პეკინისთვის შენობების დანგრევა, იგივე მაგალითად ფაილოვრო ვთქვათ, რაც მორთული ხის თაზატრები იყო, ესეც პრაქტიკულად სულ არ იღეს მთლიანად და ბუნებრივია, რომ ეს პროცესი არ იყო ერთგვაროვანი. სამი საპირისპიროდ რო ვთქვათ, ცხადი ახლა დანგრევას მშენებლობაც უნდა მოყოლოდა, რომ მიგვეღო ის ინფორმით ეს მოედანი რა ფორმითაც არის, თუმცა მშენებლობის პროცესი არ იყო ასეთი რთული.
არ იყო ასეთი რთული, თუ მაგალითისთვის ავიღებთ აი ეს არის დანგრევამდე ერთ-ერთი კადრი. თუ მაგალითად ავიღებთ აი მშენებლობასაც შეეხება ისეთ შენობებს, როგორიც არის სახალხო კრების შენობა, ქართულად ასე არის დამკვიდრებული, ჩინეთის პარლამენტის შენობა, რომელიც ასე ვთქვათ, დიდებულად არის წარმოდგენილი თიენანის მოედანზე. მაგალითად, ერთ წელზე ნაკლებ დროში აშენდა ეს შენობა, ისევე როგორც აგერ ვხედავთ მაოს მავზოლეუმი უკან, რომელიც დაახლოებით 6 თვეში აშენდა მაოს გარდაცვალების შემდეგ. და აი ამ სიტყვაზე აი ამ დანგრევას და ახალი შენობების აშენებას ჩემზე ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლური ქვეტექსტი აქვს. მაოს სურდა რომ ძველის დანგრევით და ახლის აშენებით თითქოს ეს კოლექტიური მეხსიერება შეიცვალა ჩინელი ხალხის და წარსულთან წყვეტა გაეკეთებინა და როგორც 1959 წლიდან დაიწყო ახალი ჩინეთის ისტორიის საქმე, ასე დაწყებული იყო ახალი კოლექტიური მეხსიერების ჩამოყალიბება ჩინელ ხალხში. ამ ფოტოზე ახლა ჩვენ ვხედავთ ძალიან ისეთ მნიშვნელოვან და ცნობილ მონუმენტს, სახალხო გმირების ძეგლი, ქართულად ასე იქნება. ეს არის ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი ნაგებობა თიენანის მოედანზე, რომელიც დღეს უკვე ცენტრში მდებარეობს, თუმცა ახლა ვნახავთ რა განვითარების ასე ვთქვათ ეტაპი განვლო ამ მონუმენტმაც. ეს ძეგლი 1958 წელს დასრულდა, 37.2 მეტრი სიმაღლის არის, დიახ და მისი აგების მიზანი იყო, რომ ქვაში გაიცოცხლებინათ ყველა ის გმირი, რომელმაც მონაწილეობა მიიღო ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის დაარსებაში. თუმცა მე ვიტყოდი, რომ ამ ძეგლის აგებას ბევრად ისეთი მასშტაბური იდეოლოგიური და სიმბოლური დატვირთვა აქვს, ვიდრე უბრალოდ აი გმირების გაცოცხლებას და რას გულისხმობ, ამაში გულისხმობ იმას, რომ მაო ძედუნი თვითონ ისევე როგორც პრემიერი ჯონ უეინლაი მონაწილეობას იღებდნენ ამ ძეგლის ასე ვთქვათ დაგეგმვაში, მის მშენებლობის პროცესში და განლაგებაში, ან ლოკაციის მოძებნაშიც კი. მიუხედავად იმისა, რომ 59 წელს დაიწყო ამ ძეგლის მშენებლობა, 1958 წლამდე ძლივ შეარჩიეს ქვის სტრუქტურა, რომელიც ერთი შეხედვით ახლა ხედავთ, რომ არ არის რთული, შესასრულებლად არ იქნებოდა რთული, იმის გათვალისწინებით, რომ დიდი რაოდენობით ასე ვთქვათ ადამიანური რესურსიც იყო დახარჯული, მაგრამ აი სწორედ ეს იდეოლოგიური დატვირთვა, რაც ჰქონდა ამ ძეგლს, აი ამან გაწელა დიდხანს მისი მშენებლობის პროცესი. მაოსთვის თიენანმენის მოედნის ისტორიული ფუნქცია სწორედაც რომ მნიშვნელოვანი ლოკაცია აღმოჩნდა ამ ძეგლის განლაგებისთვის და ეს ძეგლი პირველი ნაგებობა იყო აი ამ ახალი თიენანის მოედნის, რომელიც ყველა იმ მოვლენის თანამონაწილე და მაყურებელი გახდა, რომელიც 59 წლის შემდეგ იღებს, ან მიმდინარეობდა ამ მოედანზე. და სწორედაც რომ ეს ძეგლის გვეხმარება იმ რაზეც საუბრობდი ახალი კოლექტიური მეხსიერების ჩამოყალიბებაში და ერთი კითხვა, რომელიც ჩემი აზრით ესე ვთქვათ, უფრო მეტ გავრცობას ემსახურება, არის ის თუ რას გულისხმობ ძეგლში ამ შემთხვევაში და რა არის აი ამ მონუმენტის ფიზიკური კონტექსტი, ასეთ შეიძლება დავსვათ კითხვა. ერთი მხრივ, როგორც თქვი, ეს ძეგლი შეზრდილი არის კომუნისტური პარტიის აი ამ მათ ასე ვთქვათ ფუნდამენტურ ღირებულებებში და მეორე მხრივ გვიჩვენებს მაგალითად როგორც უაღწერს, რომ ეს არის უნიშნავესი მანიფესტი კომუნისტური პარტიის და ასე ვთქვათ გაერთიანებულია მათი მიზნები და იდეოლოგია ჩვეულებრივ მოსახლეობასთან შერწყმული არის აი ამ ძეგლით. ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რაც აქ არის, გახლავთ ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ სხვა ბევრი მნიშვნელოვანი წარწერა ძეგლზე, თარიღები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც კარგად გვიჩვენებს აი ამ ჩვენს ნათქვამს ამყარებს. მაგალითად 3 თვე 30 წელი 1840 წლიდან და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს 3 თარიღი რომ ავიღოთ, ეს გვიჩვენებს მაოს ისტორიოგრაფია, ხილ დამოკიდებულებას ამ ძეგლის, ის ყოფდა ასე ვთქვათ ორ ნაწილად ახალი ჩინეთის ისტორიას.
ეგრეთ წოდებული ძველი ასე ვთქვათ ტიპის დემოკრატიული რევოლუცია 1840 წლიდან 1920 წლამდე და 1920 წლიდან განვითარებული მოვლენები, რომელსაც ის ეგრეთ წოდებული ჭყალებში ჩავსვათ ახალი ტიპის დემოკრატიულ რევოლუციას უწოდებდა. და ეს უკანასკნელი ბუნებრივად მოიცავდა კომუნისტებსა და კომუნისტებს შორის აი ამ ასე ვთქვათ ძალთა გადანაწილებასაც კი. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ერთი წარწერა რამდენჯერმე მეორდება მაოს ნათქვამი, საკმაოდ ისეთია, აი ხედავთ კიდეც ფოტოზე. ეს არის ფრაზა, შემდეგი ფრაზა, მარადიული დიდება ხალხის იმ გმირებისა, რომლებმაც სიცოცხლე შესწირეს სახალხო განმათავისუფლებელ ომს და ხალხის რევოლუციას და რამდენჯერმე მეორდება ეს ფრაზა მონუმენტზე. მონუმენტის ერთი კიდე ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო საყურადღებო ფაქტი არის ის, რომელიც ასე ვთქვათ, ჩემი ყურადღების ესეთ მიპყრობი გახდა. აგერ ხედავთ მასე ამოტვიფრულ აი ამ ადამიანებს, რომლის გასახსენებლად და ძიდიაში თავიდან შეიქმნა ეს მონუმენტი, სიძინფილი, რომელიც ესტუმრა მონუმენტს წინ ეს ფოტო არის წარმოდგენილი. მნიშვნელოვანია ის, რომ მაინც საუბრობდი, რომ აი ამ მონუმენტზე არც ერთი პორტრეტი იმ გმირების დახატული არ არის, არამედ არჩეული ერთი ასე ვთქვათ არქეტიპი არის შექმნილი და ეს ერთი არქეტიპი მეორდება 170-ჯერ ძეგლის გრძელი კომპოზიციის 10 მოქმედებაში. ანუ ერთსა და იმავე სახეს 10 კომპოზიციაში რამდენჯერმე წავაწყებთ და ეს ძალიან ისეთი ნამუშევარია, იქ ვნახავთ ფოტოზე, საკმაოდ რთული გასაკეთებელი იქნებოდა სავარაუდოდ იმ დროს. რა თქმა უნდა, ძეგლის განლაგებას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, ამ მონუმენტს არა მხოლოდ განლაგებას, ასე ვთქვათ, მისი განლაგების დროსაც მნიშვნელობა ჰქონდა. ჭოენლაი და მაო ძედუნთან ერთად ფიქრობდა, რომ სახალხო გმირების ძეგლი უნდა განლაგებულიყო თიენანმენის მოედნის მოპირდაპირე მხარეს და ამასაც ბუნებრივია თავისი ესე ვთქვათ სიმბოლური დატვირთვა ჰქონდა და ეს გამოიხატებოდა იმაში, რომ ვთქვათ აი ეს განლაგებას მივიღებთ ჩვენ შედეგად 1959 წლის თიენანის მოედანი, აი თუ ფიგურაზე გვენდომება რომ გამოსახოთ, აი ამ ფორმით გვექნება. კიდე საინტერესო რაღაც ასე ვთქვათ ჩანაფიქრი იყო. 59 წლის მოედანი შუაში არის საჯარო სივრცე, როგორც ხედავთ, თიენანის მოედანი, რომელიც უკვე ხელმისაწვდომია ფართო საზოგადოებისთვის და ეს მოედანი არის გარშემორტყმული 4 მხრიდან წარსულით და აწყვეტი. აწყვე ეს არის თიენანმენის კარიბჭა, რომელზეც გამოცხადა სახალხო რესპუბლიკის დაარსება, მის მოპირდაპირე მხარეს სახალხო გმირების მონუმენტი, რომელიც წარსულს გვანიშნებს და დასავლეთით და აღმოსავლეთით მარჯვნივ და მარცხნივ აწყვე ჩინეთის სახალხო კრება ასე ავიღე, იმიტომ რომ დამკვიდრებულია ეს პარლამენტის შენობის სახელი ქართულად და მის მოპირდაპირე მხარეს დღეს უკვე ისტორიის მუზეუმად ცნობილი, მაშინ რევოლუციის და ის ჩინეთის რევოლუციის და ისტორიის მუზეუმი ასე ერქვა. აი ესე გამოიყურებოდა დაახლოებით 1959 წლის თიენანმენის მოედანი, შუაში გვაქვს ეს თავისუფალი სივრცე, რასაც ვილაპარაკეთ და აქეთ-იქიდან აი ის წარსულის და აწყვეს ასე ვთქვათ შემაპირისპირებელი შენობები და ძეგლები, რომლებიც უკვე ზემოთ ჩამოთვალეთ. ეს არის მაოს მემორიალი, რომელმაც 1967 წელს როგორც კონტექსტი შეუცვალა თიენანმეს. ასევე განლაგებაც შეცვალა მოედნის. ზემოთ თქვი, რომ ძალიან მალე აშენდა ეს შენობა და მაშინ ანუ აშენების მიზეზი გარდა იმისა, რომ მაოს მნიშვნელოვანი როლი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის დაარსებისა ცხადია მნიშვნელოვან როლს თამაშობდა მის მშენებლობაში. ერთი რითიც შეიძლება დაახსნილიყო თუ რატო აშენდა ასე ჩქარა, არის ის, რომ მაშინდელი მთავრობა ტურბულენტულ პერიოდში იმყოფებოდა და უნდათ რომ თავიანთი ასე ვთქვათ მთავრობის ლეგიტიმურობა ამ ხრივაც ამ ფორმითაც გამოიხატათ.
და აი 1977 წლის შემდეგ ახალი განლაგებას მავზოლეუმის დამატების შემდეგ, რაც ვთქვით, რომ პრაქტიკულად მთლიანად შეუცვალა შინაარსი, მონუმენტი გადაიტანეს ამ საჯარო სივრცის ცენტრში, რაც ნიშნავდა იმას, რომ ეს ერთ-ერთი ძეგლი, რომელიც თავის მხრივ იყო წარსულის გამახსენებელი და თანაც მომსწრე იყო ყველა იმ მოვლენისა, რომელიც მისი დადგმის შემდეგ განვითარდა თიენანმენის მოედანზე, ხელმისაწვდომი გახდა უკვე საჯაროდ მოსახლეობისთვის, მაშინ, როდესაც 1977 წელს თიენანმენის მოედანზე არსებული ერთ-ერთი შენობა ხელმისაწვდომი არ იყო იქითი მოსახლეობისთვის და თვითონ ეს მონუმენტიც მოექცა 4 მხრიდან წარსულსა და აწმყოს შორის. მავზოლეუმის ცხადია თიენანმენის კარიბჭის მოპირდაპირ მხარეს განალაგეს და ამათაც ერთი მნიშვნელოვანი დატვირთვა ჰქონდა ის, რომ ერთის მხრივ თიენანმენის კარიბჭაზე არსებული მაოს პორტრეტი, რომელიც ძალიან ისეთი ბუნებრივი და ცოცხალი შინაარსის მატარებელი იყო, დაუპირისპირდა მაოს მავზოლეუმს, სადაც მისი, ასე ვთქვათ, წარსული გამოიხატებოდა. ეს გვაქვს 1977 წლიდან ეს ფორმა. დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ თიენანმენის მოედანი თავისი მონუმენტებით ფაქტობრივად აცოცხლებს ჩინეთის წარსულსაც და აწმყოსაც და გარკვეულწილად კრავს მთელ ამ ისტორიას, რომელზეც ხაწიდან მოყოლებული, თუმცა ბუნებრივია მაინც იმპერიის და რესპუბლიკის გავლენა ასე თუ ისე, როცა იქ იმყოფები ადგილზე, მაინც გარკვეულწილად შეიგრძნობა. დასასრულისკენ რომ წავიდეთ, ერთი რაღაც შეგვიძლია ვთქვათ, ანუ ეს უკვე თანამედროვე სახით ცოტა ესეთი ვიზუალიზაცია. დასასრულისკენ რომ წავიდეთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თიენანმენის მოედანი, როგორც ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის, ასე ვთქვათ, ახალი სიმბოლო, ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია მოსახლეობასთან ურთიერთობისთვის და თავისი ძალაუფლების ფლობისთვის ჩინეთის კომუნისტური პარტიისთვის, ისევე როგორც რიგითი მოქალაქეებისთვისაც მას მნიშვნელოვანი დატვირთვა აქვს. თიენანმენის მოედნის თანამედროვე ჩარჩო, პრაქტიკულად როგორც ნახეთ, დიალექტიკური სივრცითი ისტორიის პროდუქტი არის და დღეს ის უკვე გვიცოცხლებს ჩინელი ხალხის ისტორიას, მათ საჯარო, ასე ვთქვათ, კოლექტიური მეხსიერების ჩამოყალიბებაში გვეხმარება და გარკვეულწილად მათი იდენტობის ადგილიც გახდა, ისევე როგორც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩინეთის წარსულის, ასე ვთქვათ, თარგმანსაც გვიკეთებს. ჩავარდო კიდევ თიენანმენის ჭირს არის, რომ საოცრად მასშტაბურია ზომით და იქ შესულ ადამიანს თითქოს თავისუფლებას აკარგვინებს მასშტაბის შეგრძნებას, რაღაც სივრცეში იკარგები თითქოს ადამიანს და გახდა ერთგვარი სიმბოლოც კიდე იმის თუ რამდენად დიდია და რამდენად გრანდიოზულია ჩინეთი და რამდენად ამომწურავია. რომ შედიხარ ყველაფერი ერთმანეთზე უფრო ისეთი აღმთვანებელი არის თქვენს მომავალ შეიძლება რომ კიდევ შემდგომ პრობლემად გავავრცოთ და ვისაუბროთ რამდენადაც ჩვენთვის როგორც რიგით მნახველებისთვის, უცხოელებისთვის პირველი ყველაზე დიდი შთამბეჭდები ჩინეთის დიქტატორს თქმა უნდა საოცარი ემოცია რო ჯერჯერ მოიტანოს, მაგრამ თიენანმენის მოედანმა ჩემზე პირადად ეწარმოშვედი შესაძლებელი მოახდინა. მივხვდი რომ ამ ხელა ესეთი სივრცე ამდენი ადამიანის ასე არ მეგონა ასეთი შეიძლება და არსებობს. ძალიან დიდი მასშტაბია მართლა და ანუ გარდა ამ სიმბოლური დატვირთვისაგან შენობებს თვითონ მასშტაბიც ცალკე დიდ გავლენას ახდენს ალბათ. არის პირველი შექმნა ესეთი კი და მე სამწუხაროდ მას შემდეგ რაც ამ თემით დავინტერესდი, მაშინ აღმოვაჩინე, რომ ყოველთვის ჯობს რომ კარგად იცოდე ის ადგილი, განსაკუთრებით ნუ ეხა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის და პეკინისის განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია და ნუ კარგია რომ ეს ისტორიას ვიცოდეთ, რომ აი ამ მასშტაბის ასე ვთქვათ შოკი რაც გაქვს, იმის კვალდაკვალ თან ცოტა ეს ისტორიული ესეც დაგვეხმაროს, რომ ავხსნათ რატო შეიძლება ეს განცდა დაგვეუფლოს და თავის-თავში მოიცავს, აი რაც თავიდან თქვი, ერთის მხრივ თვითონ თიენანმენის მოედანი იყო შემქმნელი ამ პროცესების და მეორეს მხრივ თავის-თავში მოიცავს ყველა ამ პროცესს. და ეს ალბათ იგრძნობა, ასე ვთქვათ.
დავამთავრებ მე მგონი ძირითადი საკითხები რაც შეიძლებოდა რომ ჩვენ ფორმატში ჩაგვეძიეთ და შევხედოთ შევეხეთ თუ რამე დამატებით ან კითხვა იქნება ან ინტერესი რომ მეტად განვარცოთ თემა ნებისმიერ თემა მზად ვართ რომ შემდეგში გავითვალისწინოთ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ნორა ესეთი ძალიან საინტერესო და ინფორმატიული ლექციისთვის ვიმედოვნებ რომ მომავალშიც არა ერთხელ შევხვდებით თუნდაც ჩვენი ლაივ ჩართვების მეშვეობით და თუ კი ჩვენს მსმენელსაც რაიმე ინტერესი ექნება იგი მოგწერენ შემდგომ აუცილებლად ვეცდებით რომ მათ ინტერესებით დავამახვილოთ და კიდევ ერთხელ საოცრად საინტერესო იყო თქვენი ლექცია მადლობა თქვენ აი ამ თავში აღნიშნა საინტერესო წამოწყებისთვის ასაც იმის საუბრები ქვია და ვიმედოვნებ რომ საქართველოშიც ფართო აუდიტორიისთვის ჩვენთან დაკავშირებული არაერთი თემა საინტერესო იქნება იმიტომ რომ მართლაც ამოუწურავია ეს ქვეყანა და საინტერესოა და მინდა რომ ბევრი რაღაც ვიცოდეთ ჩინეთზე ქართველებმა ну გარდა იმ ინფორმაციისა რაზეც ხელი მიგვიწვდება ჩვენ ბევრად მნიშვნელოვანი და შინაარსიანი თემებიც არსებობს ამ ქვეყნის გარშემო და ძალიან მინდა რომ მეტი ინტერესი მივიღოთ აუდიტორიისგან და ნახოთ კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ